საქართველოს მეფის მიერ კახეთ-ჰერეთის დაპყრობა უყურადღებოდ არ დაუტოვებიათ მეზობელ მაჰმადიან მფლობელებს და განძის ათაბაგის მოთავეობით მის წინააღმდეგ აღსდგა სულტნისა იგი ურიცხუნი სპანი, ათაბაგი განძისა და უმრავლესი კახთა და ქუეყანისა ერი. ჩვენ გვაქვს საქართველოს ისტორიაში ერწუხის ბრძოლის სახელით ცნობილი ბრძოლა, სადაც საკმაოდ მრავალრიცხოვან მუსლიმურ ლაშქარს ებრძვის დავით აღმაშენებლის ლაშქარი. როგორც შედარებით ბევრად უფრო მცირე ლაშქარი. მაგრამ აქ არის საინტერესო მოვლენა, რომ დავით აღმაშენებელს ყავს ამ დროისათვის შიდა ლაშქრითი ბრძვის ისო, შიდა ლაშქრითა თავისითა გავიდა 1500 კაცზეა ლაპარაკი, მაგრამ შემდეგ რასაკვირველია ალბათ სხვებიც შემოემატებოდნენ და შეებრძოლა ერწუხთან მტერს. მაგრამ აქ არის თვითონ დავით აღმაშენებლის ფიგურა, სახე. ისტორიკოსი აღნიშნავს, რომ დავით აღმაშენებელი არათუ რომელიმე სხვა მეფე უკან იდგაო, არამედ პირველ მებრძოლთა შორის იყო, თვითონ შეუზახებდა, ამხნევებდა და იბრძოდა ხმალამოღებული მეფე. სამი ცხენი გამოუკლესო მეფეს და მეოთხეზე და დაამთავრა ომი მან. და ეს ომი ძლევამოსილად დაამთავრა მან და როცა დაბრუნდა ბანაკში, მაშინ ნახეთო ჩვენო და სისხლის დიო და ვიფიქროთ რომ ეს მეფის სისხლი იყო და არაო, სხვების სისხლი იყო, რომელიც მას დაუხოსია, მათი სისხლი ჰქონდა მასო. აქ ესე იგი წინამბრძოლის დავითის როლი გამოიკვეთა და საერთოდ წინამბრძოლობის ინსტიტუტი ეს როგორც ჩანს მისი სამხედრო რეფორმის ერთი ნაწილი იყო და თვითონ მეფე არის მაგალითი იმისა, თუ როგორ უნდა იყოს პატრიოტი და მებრძოლი აი ასეთი ომის დროს. 1006 წელს დავით მეფემ დაიწყო თავისი აღმშენებლობითი მოღვაწეობის გვირგვინის გელათის მონასტრის მშენებლობა. მოიგონა აღშენება მონასტრისა და დაამტკიცა ადგილსა ყოვლისა შუენიერისა და ყოვლითურთ უნაკლოსა, რომელსა შინა ვითარცა მეორედსაი გარდაათხია ტაძარი ყოვლადწმინდისა და უფროსად კურთხეულისა დედისა ღმრთისა. თავდაპირველად, როგორც წყაროებიდან არის ცნობილი, დავითს გელათის მთავარი ტაძრის მშენებლობა, რომელიც ღვთისმშობლის სახელობისაა, განუზრახავს ხახულიდან გადმოსვენებული ძველი ღვთისმშობლის სასწაულმოქმედი ხატი კარედისათვის. ამ კარედის შიდა კედლები დავითმა ხელახლა შეაჯედვინა და შეამკობინა ოქროთი, ვერცხლით, მინანქრითა და პატიოსანი თვლებით. ეს იყო მისი პირადი საჭურჭლე, რომელიც დავითმა შესწირა ხახულის ხატს. ხახულის ტრიპტიქონი განვითარებული ქართული შუა საუკუნეების ფეოდალური კულტურის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ძეგლია, რომელშიც ფერადოვანი აქცენტები, მინანქრის ადგილები, რელიეფის სისქე და რელიეფური მოტივები, ასევე საქტიტორო წარწერის ადგილმდებარეობაც კი წინასწარ იყო გათვლილი, რაც ხელს უწყობდა ხახულის კარედისათვის ერთიანი დეკორატიული სისტემის შექმნას. გარდა როგორც გელათში, როგორც უმნიშვნელოვანეს კულტურულ საგანმანათლებლო სავანეში, მეცნიერების გვერდით მოღვაწეობდნენ არაჩვეულებრივად განსწავლული და დახელოვნებული წიგნის გადამწერნი. ასევე მოღვაწეობდნენ მხატვრები, რომლებიც ამკობდნენ და აფორმებდნენ მათ მიერ გადაწერილ წიგნებს. აქვე მუშაობდნენ მონუმენტური ფერწერის ოსტატები და ოქრომქანდაკებლები. საუკუნეების მანძილზე ამ მოღვაწეთა მიერ შექმნილი უნიკალური ნიმუშები ინახებოდა გელათის მონასტერში. დავითმა მონასტერს დიდძალი განძი და ომებში მოპოვებული ნადავლი შესწირა. ამასთანავე შემოიკრიბნა კაცნი პატიოსანი ცხოვრებითა, შემკული ყოვლითა სათნოებითა, არა თვისთაოდენ სამეფოთა შინა პოვნილნი, არამედ ქვეყანისა კიდეთად, სადაცა ესმა ვითიმე სიწმინდე, სიკეთე, სისრულე, სულიერთა და ხორციელთა სათნოებითა აღსავსობა, იძინა და კეთილად გამოიწია, მოიყვანა და დაამკვიდრა მას შინა. ასე დაუდო საფუძველი უმაღლეს სასწავლებელს, გელათის აკადემიას. აქ მოღვაწეობდნენ იოანე პეტრიწი, თეოფილე ხუცესმონაზონი, იოანე ტარიჭისძე, არსენ იყალთოელი. მართლმორწმუნეებისა და სიბრძნის კერა იქცა ყოვლისა აღმოსავლეთისა მეორე იერუსალიმად. სასწავლოდ ყოვლისა კეთილისად, მოძღვრად სწავლულებისად, სხვად ათინად. დავით აღმაშენებელმა დააფუძნა ეს აკადემია, ეს უნდა ყოფილიყო მეორე ათინა და ახალი იერუსალიმი. აი დავაკვირდეთ ჩვენ, ესე იგი დავითს რა არის? ათენი რა არის? ათენი არის სიბრძნის ცენტრი, მთელი ფილოსოფია წამოვიდა იქედან. იერუსალიმი არის ქალაქი, სადაც სამი რელიგია რწმენა შეიქმნა. ესე იგი სიბრძნისა და რწმენის გაერთიანება უნდა მეფეს. აი ამ სიბრძნისა და რწმენის გაერთიანება ცოდნაში გამოხატული, აი ეს არის ამოცანა გელათის აკადემიისა. ეს ფაქტობრივად უნივერსიტეტი არის, უნივერსიტეტის ტიპის დაწესებულება არის. ჩვენ თუ ისტორიას გადავხედავთ, აი სწორედ იმ დროისათვის, ნუ ეს მე-12 საუკუნეში, მე-13 საუკუნის დასაწყისში დასავლეთ ევროპაშიც პირველი უნივერსიტეტები იქნება. ეს არის ბოლონიის უნივერსიტეტი იტალიაში, ეს არის სორბონა საფრანგეთში, ეს არის სალამანკა ესპანეთში. აი იმ ტიპის დაწესებულება იყო გელათის აკადემია. თავად მრავალმხრივ განათლებული მეფისათვის ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ახალგაზრდების სწავლა აღზრდის საკითხს. ამ მოსაზრების ძალიან ნათელი დადასტურებაა ის ფაქტი, რომ დავით აღმაშენებელმა საბერძნეთის უმაღლეს სკოლაში განათლების მისაღებად და მთარგმნელობით ხელოვნებაში გასაწაფად საქართველოდან 40 ქართველი ახალგაზრდა გააგზავნა. დავითი დიდ ყურადღებას აქცევდა კულტურულ-საგანმანათლებლო კერების გამრავლებას საქართველოში. იგი შესაწირით ავსებდა და ამდიდრებდა არა მარტო საქართველოს ტერიტორიაზე არსებულ ეკლესია-მონასტრებს, რომელიც მაშინ იმ დროს განათლების კერებად ითვლებოდა, არამედ საზღვარგარეთის ქართულ სავანეებსაც. კახეთ-ჰერეთის შემოერთების შემდეგ დავითმა ქვემო ქართლზე დაიწყო შეტევა. მთლიანად ქვემო ქართლი, ქალაქ თბილისი თურთ, თურქთა სათარეშო ასპარეზად იყო ქცეული. აქ იყო თავმოყრილი მათი დიდი ძალა და ოხრდებოდა ეს მხარე. დავითმა დაიწყო ბრძოლა ქვემო ქართლისათვის, მაგრამ არა თბილისიდან, სადაც მტრის უმთავრესი ძალები იყო. მან თბილისს სამხრეთიდან შემოუარა და 1100 წელს აიღო თურქთა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დასაყრდენი პუნქტი, ციხე-ქალაქი სამშვილდე. სამშვილდეში იდგა თურქ-სელჩუკთა გარნიზონი. დავითმა მოახერხა საკმაოდ დიდი ოპერაციის განხორციელება. ამისათვის მოხდა საკმაოდ ძალიან საინტერესო მოვლენა თვითონ ეს და ცოტა ასე ვთქვათ შეიძლება ითქვას გარკვეულწილად ისტორიის მიღმა გვინდა რომ გადავიხედოთ მაინც რა მოხდა, იმიტომ რომ თვითონ ფრაზაა საოცარი, რომ სიმარჯვით მოიპარეს, ციხე მოიპარა ქართველთა ლაშქარმა. ამ ფრაზის ვთქვათ ადეკვატურად გაგება მხოლოდ და მხოლოდ მას შემდეგ შეიძლება, როცა სამშვილდეს ნახავ. როცა ნახავ თუ მართლაც რა სტრატეგიულ ადგილზე მდებარეობს და რა, ასე ვთქვათ, სტრატეგიული მაღლობი უკავია ამ ციხეს, როდესაც მას ერთადერთი მხრიდან აქვს დასავლეთიდან აქვს მარტო მხოლოდ და მხოლოდ მისასვლელი. დანარჩენი ყველა მხარე საკმაოდ დიდი ხეობებითაა ჩაკეტილი. სწორედ ამ დროს 1110 წელს დავით აღმაშენებელი გადადის დასავლეთ საქართველოში, ამან განაპირობა თურქ-სელჩუკთა, ასე ვთქვათ, ყურადღების მოდუნება, თურქ-სელჩუკები აღარ ელოდნენ რომ მოხდებოდა, ასე ვთქვათ, რაიმე იერისი სამშვილდეზე და ამ დროს გიორგი მწიგნობართყუჩე ჭყონდიდელი, მისი დისწული თევდორე, თრიალეთის ერისთავი და ასევე ორბელიანები ჩუმად ფარულად მოადგნენ სამშვილდეს. როგორც ჩანს, მანამდე ქართველებმა მოახერხეს სამშვილდეში გარკვეული კონტინგენტის შეგზავნა. ეს იყო მეომრები თუ დაზვერვა, ამ შემთხვევაში ახლა ამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. ფაქტია, რომ გარკვეულმა ძალებმა ციხე შიგნიდან გაუღეს ქართველებს და ქართულმა არმიამ მოახერხა უკვე ამის შემდეგ სამშვილდის აღება და ციხის დაკავება. ეს იყო კარგად გაგეგმილი სამხედრო ოპერაცია, რომელიც შეიცავდა ყველა იმ ელემენტს, რომელი ელემენტიც შეიძლება ასე ვთქვათ, აი ასეთ, ასე ვთქვათ, ოპერაციას ახდენს. ვთქვათ, საიდუმლოდ დასავლეთ საქართველოში მეფის გადასვლა, საიდუმლოდ სამშვილდესთან ჯარის მოსვლა, დაზვერვის ასე ვთქვათ, წინასწარი სადაზვერვო რაღაც პატარა ჯგუფების შეგზავნა ქალაქში, ნუ თანამედროვე ტერმინებით რო ვთქვათ და რეალურად აი ამ მთელმა კარგად დაგეგმილმა სამხედრო, ასე ვთქვათ, გეგმამ თავისი შედეგი გამოიღო და სამშვილდეს საქართველოს ხელისუფლება დაეუფლა.. ამის შემდგომ უკვე ქვემო ქართლში სულ სხვა პოლიტიკური კონიუნქტურა სუფევდა, აბსოლუტურად სულ სხვა ძალთა თანაბარდობა შეიქმნა. როგორც მოსალოდნელი იყო, ამას მოჰყვა სულთნის ლაშქრის საპასუხო შემოსევა. თურქები შეუმჩნევლად შემოიპარნენ, მაგრამ დავითი მათ წინააღმდეგ დაუყოვნებლივ გამოვიდა და თრიალეთში მტერი დაამარცხა. ამის შემდეგ ჯერი რუსთავზე მივიდა, რომელიც 1115 წელს წაართვეს თურქებს. ქვემო ქართლის პარალელურად დავითი საქართველოს უკიდურესი სამხრეთ-დასავლეთი და სამხრეთ-აღმოსავლეთი კუთხეებისთვისაც იბრძოდა. 1116 წელს მან ტაოში დაბანაკებულ თურქებს შეუდია და გადარეკა საქართველოს საზღვრებიდან. კახეთ-ჰერეთის შემოერთების შემდეგ საქართველო უშუალოდ დაუმეზობლდა შარვანს. ამიერიდან შარვანის შაჰებთან ურთიერთობას დიდი ყურადღება ეთმობა დავით მეფის საგარეო პოლიტიკაში. დავით აღმაშენებელმა არ მოისურვა ბიზანტიური ტიტულის ტარება. ყველა მეფე, ბაგრატ მესამეც და შემდგომი მეფეებიც გიორგი მეორის ჩათვლით ატარებდნენ სევასტოსის, კესაროსის, ნოველისიმოსის ტიტულებს სხვადასხვა დროს და ასე შემდეგ, მაგისტროსისაც. დავით აღმაშენებელმა უარი თქვა ბიზანტიურ ტიტულებზე. ის იყო, ნუ, ვთქვათ, მას მისი ტიტული ბოლოს იყო მეფე აფხაზთა, ქართველთა, რანთა, კახთა, სომეხთა, შირვანშათა, შაჰანშა. ესე იგი, მას ეს სრულიად საქართველოს მეფე იყო ყოველგვარი ბიზანტიური ტიტულის გარეშე, ამით ის ხაზს უსვამდა, რომ გავლენა ბიზანტიისა საქართველოზე ნულამდე არის დასული. 1116 წელს ტაოდან თურქთა განდევნის შემდეგ დავითმა ასული თვისი კატაი გაგზავნა საბერძნეთს ძლად ბერძენთა მეფისად. რამეთუ პირველად ამისა, პირმშო ასული თვისი თამარი გაეგზავნა დედოფლად შარვანისა. რათა ვითარცა ორი მნათობი, ერთი აღმოსავლეთს, ხოლო მეორე დასავლეთს, ცისკროვან ყოფდნენ სამეფოსა. მამისაგან მიმღებელნი, მზეებრთა შარავანდეთანი. საქართველოს მეფის ეს ნაბიჯი მიზნად ისახავდა შარვან-შაჰთან შეთანხმებას და მის გადმობირებას სელჩუქთა წინააღმდეგ ბრძოლაში. როგორც ჩანს, დავითმა შარვან-შაჰი საბოლოოდ მაინც ვერ გადმოიბირა და 1117 წლიდან მის წინააღმდეგ ბრძოლა დაიწყო. უშუალოდ შარვანზე გალაშქრებამდე დავითმა დაიპყრო ჰერეთის ციხე-ქალაქი გიში, რომელიც თურქთა მოკავშირეობით ინარჩუნებდა საქართველოს მეფისაგან დამოუკიდებლობას. ამით დამთავრდა ჰერეთის შემოერთება. ჰერეთის საბოლოოდ შემოერთების შემდეგ დავით აღმაშენებელმა უკვე შარვანს შეუდია, სადაც თავისი ძე დემეტრე გაგზავნა, რომელმაც აიღო ციხე-ქალაქი ქალაძორი და უკან ძლევამოსილი დაბრუნდა. 1118 წელს დავით მეფე რახსის ნაპირზე დაბანაკებულ თურქებს დაესხა თავს და დაამარცხა. იმავე წელს აიღო მან ციხე-ქალაქები ლორე და აგარანი, რითაც დაამთავრა ქვემო ქართლის შემოერთება. 1118-1119 წელს დავით აღმაშენებელმა კიდევ ერთი სამხედრო რეფორმა გაატარა. მან ჩრდილო კავკასიიდან 40,000 ყივჩაღის ოჯახი გადმოასახლა საქართველოში. რატომ მაინც და მაინც ყივჩაღებისა? ისტორიკოსი აღნიშნავს, რომ ყივჩაღები ადვილად დასაყოლებელნი იყვნენ. კეთილი ნებისანი იყვნენ თვითონ. კარგი მოლაშქრეები იყვნენ. და უპრეტენზიონი იყვნენ. ამასაც მნიშვნელობა ჰქონდათ, რომ 40,000 კაცის ჩამოსახლება და დასახლება და მათი მოვლა ეს იყო უზარმაზარი პრობლემა ქვეყნისთვის. და ბოლოს ამას ზოგიერთი პირველ ადგილზე აყენებს. დავითი გახლდათ ყივჩაღთა მთავრის ათრაქა შარახანიძის სიძე. მას ჰყავდა ცოლად მოყვანილი გურანდუხტი, რომელსაც ისტორიკოსი ძალიან როგორც ლამაზ, მშვენიერ და ჭკვიან ქალბატონს ისე გადმოსცემს, ეს იყო ასული აი ამ ყივჩაღთა მთავრისა და ბუნებრივია ეს ნათესაური დინასტიური ქორწინება ხელს უწყობდა ყივჩაღებთან დაახლოებას. გადმოსახლებულ ყივჩაღებს მისცეს მიწის ნაკვეთები, საზაფხულო და საზამთრო საძოვრები. უზრუნველყვეს ეკონომიკურად, რის სანაცვლოდ ყოველ ოჯახს ერთი შეიარაღებული მოლაშქრის გამოყვანა დაევალა. ყივჩაღთა 40,000 მოლაშქრე მთლიანად მეფეზე იყო დამოკიდებული და არ იყო დაკავშირებული ფეოდალთა კლასთან. ეს დიდ უპირატესობას ანიჭებდა მეფეს. ამიერიდან საქართველოს მეფე ნაკლებად იყო დამოკიდებული ფეოდალურ ლაშქარზე. დავითმა საქართველოს სახელმწიფო ლაშქარი გასტუმრების ახალ წესზე გადაიყვანა. მანამდე ხდებოდა სამხედრო ალაფად მოპოვებული ნადავლის განაწილება მოლაშქრეთა შორის. დავითმა ეს აკრძალა და სამაგიეროდ ლაშქარს სახელმწიფო ისტუმრებდა ულუფითა და სარგოთი, ანუ ჯამაგირით. მის თანააღმზრდელად და ასე ვთქვათ, თანამოსაქმედ ჯერ კიდევ ყმაწვილ კაცობიდან წყაროებში წარმოდგენილი არის გიორგი მწიგნობართუხუცესი. როგორც ჩანს, გიორგიმ მართლაც დიდი როლი ითამაშა და ის განსაკუთრებული იყო დავითისათვის პიროვნება იყო, ის იყო აღმზრდელიც მისი და მერე თანაგამკაფველი ყოველთა გზათა მისთა და არ არის შემთხვევითი, რომ აი სხვადასხვა ლაშქრობებშიც კი, მაგალითად ძერნასა და სამშვილდის აღების შემდეგ სწორედ ჭყონდიდელი ჩანს იქ და ჭყონდიდელის დისწულს თევდორეს აბარებს ამ ქალაქებს. 1118 წელს, როდესაც გაემართა დავით აღმაშენებელი ოსეთს ყივჩაყების გადმოსასახემლად, სწორედ ჭყონდიდელ მწიგნობართუხუცესი ახლავს მათ. აქ ხაზი ესმება ერთ რამეს, რომ ეს გადმოსახლება უბრალო კი არ იყო, რაკი ჭყონდიდელ მწიგნობართუხუცესი იქ არის, აქ ქრისტიანობის პრობლემაც იყო, გაქრისტიანების პრობლემაც იყო, რაზეც საქართველოს თავისი მისია ჰქონდა და პრაქტიკულად ჩრდილო კავკასიის გაქრისტიანება აი საქართველოს საშუალებით ხდება და ქართველი მეფეების საშუალებით ხდება. ეს მერეც გრძელდება, დავითმა ვერ დაასრულა ეს ლაშა გიორგის დროსაც ზოგჯერ მახვილითაც უხდებათ შესვლა. თამარის დროს კი არის დიდოელების და ფხოველების მთელი აჯანყება, აი სწორედ ქრისტიანიზაციის და ფეოდალიზაციის წინააღმდეგ. და აი 1118 წელს სწორედ ჭყონდიდელი როცა მის გვერდში დგას, გარდაიცვალა იგი კიდეც. ეს არის საინტერესო მომენტი, რომ დავით აღმაშენებელმა უდიდესი პატივით დაკრძალა იგი და ამასთან 40 დღე იგლოვა მთელმა სამეფომ. დავით აღმაშენებლის მემატიანე აღნიშნავს, რომ გლოვა დაიხსნა ვახტანგის დაბადებამ. ესე იგი მეორე შვილი გაუშლა 40 დღის მერე და ეს არის ვახტანგი და უკვე ამის შემდეგ უკვე შეწყვიტეს გლოვა ქართველებმა. 1120 წლის თებერვალს დავითმა აიღო შარვანის ქალაქი ყაბალა. შემდეგ დაბრუნდა ქართლს. შეკრიბა ახალი ძალები და მაისში შარვანის შიდა ტერიტორიების დასარბევად გაემართა. როგორც ჩანს, დავითმა ამასთანავე შარვანის წინააღმდეგ აამხედრა დარუბანდის მმართველი. შარვან-შაჰსა და დარუბანდელს შორის ბრძოლაში შარვან-შაჰი მოკლეს და ამის შემდეგ შარვანის ტახტზე საქართველოს მეფის სასურველი კანდიდატი ავიდა, რომელიც საქართველოს მეფის ერთგული იყო. მნიშვნელობა ენიჭება აგრეთვე მის მიერ სამონეტო სისტემის რეფორმას. ეს ძალიან რთული პრობლემაა. ჩვენში ტრიალებდა ძირითადად ბიზანტიური ფული და სელჩუკთა ფული. იჭრებოდა უკვე დიდი ხანია ბიზანტიური ტიპის მონეტები. მან ეს მონეტები დატოვა, მაგრამ ცოტა ზომა წონა რაღაცა შეუცვალა, მაგრამ ამავე დროს შეიქმნა სრულიად ახალი ტიპის მონეტა, რომელზედაც იყო მუსლიმური ლეგენდა, არ არის ღმერთი თვირი არ ალახისა, რომელზედაც იყო აგრეთვე, ესე ვთქვათ, მუსლიმური რეგალიები, მაგრამ მეორე მხარეზე იყო ქართული წარწერა. და აი ეს მონეტა, ამის დანიშნულება ის იყო, რომ რადგან ჩვენ ამ დროს ძირითადად ურთიერთობა მუსლიმურ სამყაროსთან გვქონდა, რომ ქართულ მონეტას იქ გასავალი ჰქონოდა. სხვათა შორის საინტერესოა, რომ აი ერთ-ერთ მონეტაზე პირდაპირ წერია მეს მახვილი მესიისა. ესე იგი ის იმათ ეუბნებოდა, რომ მე ქრისტეს მესიის მახვილი ვარ. ერთ-ერთი მონეტა, რომელიც ლონდონის ბრიტანეთის მუზეუმშია დაცული და რომელიც ცნობილმა ქართველ ელოლოგმა დავით ლანგმა გამოსცა, ძალიან საინტერესო წარწერაა მასზე. მეფე აფხაზთა, ესე იგი დასავლეთ საქართველოს მეფე, მეფე ქართველთა, ესე იგი ქართლ-მესხეთის მეფე, რანთა ჰერთა მეფე, კახთა მეფე და სომეხთა მეფე. ეს სომეხთა მეფე არის ქვემო ქართლის, როდესაც მან 1118 წელს ლორე აიღო საბოლოოდ და გააუქმა ეს სახელმწიფო, რომელიც ეთნიკური შემადგენლობით ნარევი ქართულ-სომხური იყო, სარწმუნოებითაც ნარევი ქართულ-სომხური იყო, მათი მეფეები კვირიკიანები ბაგრატუნების შტოს წარმოადგენდნენ და სომეხთა მეფის ტიტულს ატარებდნენ. აი, როდესაც მან ესეც გააუქმა მონეტაზე, ეს მისი ტიტულატურა აღიბეჭდა. ყოველმხრივ განიმტკიცა რა მდგომარეობა. დავითი 1120 წელს თურქთა წინააღმდეგ გადამწყვეტ შეტევაზე გადავიდა. დავითის ისტორიკოსი მის ერთ-ერთ საბრძოლო ხერხს გვამცნობს. მეფეს თურქთა მსტოვარნი ზედა ადგიან და ეძებდიან გზათა მისთა. სელჩუქთა სიფხიზლის მოდუნების მიზნით დავითი გადადის დასავლეთ საქართველოში. მისი სიშორით გულდამშვიდებული მტერი იწყებს საქართველოს საზღვრების რბევას, რის შემდეგაც მეფე მათ ზამთარში მოულოდნელად თავს ესხმის და ამარცხებს. შეიძლება ითქვას, რომ 1120 წლიდან იწყება შეუსვენებელი ბრძოლა თურქთა წინააღმდეგ. ერთი წლის განმავლობაში, 1120 წლის თებერვლიდან 1121 წლის ივნისამდე ბრძოლა არ შეწყვეტილა. თურქ-სელჩუკები თავიანთ პოზიციებს თავგამოდებით იცავდნენ საქართველოს მისადგომებთან და ქართველებიც გამუდმებული იერიშებით ერეკებოდნენ მტერს საყრდენი პუნქტებიდან. ამასთანავე საქართველოს მეფე ენერგიულად უტევდა და ავიწროვებდა დიდ ქალაქებს.